ვაგრძელებ შემდეგი თავი კი ეხება ისევ თეიბლებს. მოდით აი ჩავსვავ ახალ თეიბლს, გავაკეთოთ ინსერტი თეიბლი, ჩავსვათ აი ესეთი სტილის თეიბლი. ნახოთ. და პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი layout menu-ზე. Layout menu-ში ჩვენ უკვე განვიხილეთ ეს ნაწილები. Და როგორც მახსოვს, განვიხილეთ უკვე split-იც. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ split-ს რო დავაწყობთ, შეგვიძლია დავყოთ სვეტებად ან სტრიქონებად, აი მაგალითად დავყავით და თუ ამელმე უჯრაზე დავდგებით და მივცემთ split tables, იქ გაიხლიჩება ცხრილი. თუმცა ჩვენ ახლა ამ წუთას უნდა ვისაუბროთ autofit-თან დაკავშირებულ საკითხებზე. ხა რას ნიშნავს layout-ში ბძანება autofit-ი? კონტექსტს ყოველსათვის უკვე ნაცნობია autofit-ი. მომს გაკეთდეს კონტექსტით Windows-ით თუ fixed column wide-ით. მაგალითად თუ autofit კონტექსტს ავირჩევთ, ის ავტომატურად კონტექსტის ზომაზე გასწორდება. კონტექსტში ამ შემთხვევაში ცარიელი უჯრებია. თუ მას მივცემთ wide-ს, ანუ Windows-ისას, მაშინ მთელი ფანჯრის განს დაიყენებს. Fixed column wide-ის შემთხვევაში კი ფიქსირებული ზომა დადგება, რომელიც ხელითაც შეგვიძლია შევცვალოთ. მიუს გავცეთ საერთოდ ზომები ან შევამციროთ ზომები მთლიანად ცხრილის. უბრალოდ იმ უჯრის, რომელზეც დგებართ, რა თქმა უნდა, თუ მთლიან ცხრილს მოვნიშნავთ, ეს უჯრებიც შეგვიძლია დავაყენოთ და გავზარდოთ იმის მიხედვით, რაც გვინდა. მაგრამ მოდით ნახოთ ახლა შემდეგი საკითხი. შემდეგი საკითხი გახლავთ, რომელიცაც ერთი კონკრეტული სვეტი გახლავთ ცოტა უფრო დიდი, მაგალითად აი ეს გახლავთ აი ამ ზომის, ხო? შემიძლია მოვნიშნო აი ეს სვეტები, ან სვეტები მოინიშნება ზემოდანაც. აი ესე. ერთი წუთით. აი ესე. და მივცემ ძანება ფიქსი კოლონების, ანუ უფრო სწორედ distributed columns. დავაწყებით მას და იმ კონკრეტულ ადგილს გამოიყენებს და გაათანაბრებს, ასე ვთქვათ, უჯრებს. მაგრამ თუ რომელიმე იქნება უფრო გრძელი, განიერი და მოვნიშნავთ მას ესეთ ვარიანტში და მივცეთ distributed rows, მაშინ ის ამ მანძილს გამოიყენებს და უკვე სტრიქონებს გაათანაბრებს. როგორც უკვე აღვნიშნეთ, შესაძლებელია უჯრების სიმაღლის და სიგანის შემცირება ხელითაც. აი ესე მაგალითად, ან მისი გამოწევა გვერდიდან. ახლა ვისაუბროთ თეიბლის სტილებზე. მოვნიშნოთ თეიბლი, გადავიდეთ დიზაინზე და ავირჩიოთ თეიბლ სტილები. თეიბლ სტილებზე მაგალითად არჩევის წინ უნდა მიუთითოთ მისი ოფშენები: header row, table row, banded row და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ ახლა რაზეა საუბარი. პრინციპში სასურველია, რომ უკვე შინაარსიანი ცხრილი ვნახოთ, აი მაგალითად ეს ცხრილი. მოვნიშნეთ მთლიანი ცხრილი. შემდეგ შევედით სტილებში და ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი სტილი. თუ მაგალითად ავირჩიოთ აი ამ კონკრეტულ სტილს, ხედავთ, რომ მოქმედებები შესრულდა და გახდა ამ ტიპის. თუმცა თუ header rows გაუთიშავთ, პირველ ხაზზე მოქმედებები არ ჩატარდება. თუ total rows გავთიშავთ, ქვედა ხაზზეც მოქმედებები არ ჩატარდება. banded rows-ეც ჩატარდება თუ ჩავრთავთ. banded columns-ეც ჩატარდება. last columns-ეც ჩატარდება. და first column-ზე ჩატარდება. მოკლედ ყველა პროცედურას თუ გავააქტიურებთ, მივიღებთ სრულიად სხვა სტილის ცხრილებს. თუმცა თითოეული ცხრილის ფორმატირების წაშლა შესაძლებელია clear-ით ან modified-ით ცვლილებების გაკეთება. ასევე შესაძლებელია new table style-ის. new table style-ის გამოსვლის დროს გამოდის ფანჯარა, სადაც თითოეულ პარამეტრს უთითებთ და იგივენაირი ფანჯარა გამოდის იმ შემთხვევაში, თუ ვირჩევთ ბზანება modified title-ს. ოღონდ ამ შემთხვევაში გამოდის ის სტილი, რა სტილზედაც კონკრეტულად ვიდექით. შეგვიძლია შევუცვალოთ ფერი, მაგალითად გავხადოთ წითელი, ფონტი შევცვალოთ ზომა, ბოლდი, იტალიკი, ფერი და ასე შემდეგ. მოკლედ თქვენთვის სასურველ ვარიანტს დააყენებთ. დავაწყობთ OK ღილაკს, თუ გვინდა რომ მხოლოდ ამ დოკუმენტისთვის შევინახოთ. თუ გვინდა რომ როგორც საწყისი დოკუმენტისთვის შევინახოთ, მაშინ new document based წავირჩევთ და OK-ს დავაწყობთ. ასევე შესაძლებელია თითოეული სხვა პარამეტრის უფრო სიღრმისეული ცვლილებები. ჩვენ ვიცით ყველა მათგანი, რომელიც გამოტანილია ამ ნაწილზე.
ხოლო შემდეგი საკითხი კი ცხრილებთან მუშაობის დროს გახლავთ ბორდერები. აი მაგალითად ცხრილი, რომელსაც მოვნიშნავთ და მივცემთ ფერს. მაგალითად თუ ავირჩევთ ფერს, მას მუქი ფერი ჩაესხმება მთლიანად. თუ ავირჩევთ ბორდერებს, მაშინ აქ ვირჩევთ თუ რომელი ბორდერი იყოს, ან ჩანდეს, ან არ ჩანდეს. თუ all borders ავირჩევთ, ყველა ბორდერი ჩანს და ყენდება ის ბორდერები, რაც აქ ქონდა მითითებული წინა თავიდან, ან შესაძლებელია თითოეულ უჯრაზე თუ ვდგევართ იმ კონკრეტული უჯრის ბორდერების მითითება. ასე მაგალითად, აი ვუთითებთ, რომ კონდეს მხოლოდ მარჯვენა მხარეს გაუკეთდეს ახალი სტილის ბორდერი. აი ესე გაუკეთდა. თუ მისი გათიშვაც გვინდა, დავაწყობით გაითიშება და საერთოდ გაქრება, თუმცა ბორდერი არის, ოღონდ კრთალია. მაგრამ ბორდერების სრული მენიუ გამოდის ბრძანებაში border and shading, რომელიც მენიუც ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობია და თითოეული პარამეტრის ჩვენება, მათ შორის დააკვირდით ცხრილის შემთხვევაში დაემატა დიაგონალებიც, შეგვიძლია დააყენოთ. ოღონდ აქ ყოველთვის მითითების დროს უნდა აირჩიოთ table, cells-ი თუ paragraph-ი. რა თქმა უნდა, table-ის შემთხვევაში მთლიანად მოხდება ეს ცვლილებები, ავტომატურად გაკეთდება, ასე მაგალითად okay და მთელ ცხრილზე გაკეთდა, ხოლო თუ მხოლოდ და მხოლოდ ავირჩევთ ბრძანებას, რომ გაკეთდეს უჯრაზე, ეს პარამეტრები დაყენდება მხოლოდ და მხოლოდ უჯრაზე და თანაც იმ ხაზებზე, რომელსაც გავააქტივებთ, ოკეი, და აი როგორც ხედავთ, მივიღეთ შესაბამისად ესეთი უჯრა. ამით ეს თავიც დასრულებულია და კიდევ ერთი თავი დაგვრჩა თეიბლებთან დაკავშირებით.